გამარჯობა საყვარელო. თუ შენ გაინტერესებს შეგიძლია თუ არა შეაყვარო ყველა კაცს თავი? ეს ილუზია არ დაიჯერო, შეუძლებელია ყველა კაცს შეაყვარო თავი. კაცები სხვადასხვანაირები არიან, სხვადასხვა გემოვნება აქვთ და არსებობენ კაცები, რომლებსაც სხვა ორიენტაცია აქვთ და საერთოდ არ მოსწონთ ქალები. ასე რომ ეს ნამდვილი ილუზიაა. მაგრამ შეაყვარო თავი იმ კაცს, რომელიც შენ მოგწონს, აბსოლუტურად შესაძლებელია. მაგრამ პირველ რიგში უნდა იცოდე, რომ ეს კაცი არის ნამდვილად შენი ღირსი. და როგორ გეცოდინება ეს? იმიტომ რომ შენ იცი შენი თავის ფასი. იცი რამდენად უნიკალური და განუმეორებელი ხარ, რომ მთელ დედამიწაზე შენნაირი ქალი მეორე არ დადის. არავის არ აქვს ისეთი თვალები, როგორიც გაქვს შენ, ისეთი ღიმილი, როგორიც გაქვს შენ. ამ ცხოვრებას იმ თვალებით, როგორიც შენ, ვერც ერთი სხვა ქალი ვერ უყურებს. არც ის ნიჭი, რომელიც შენ გაგაჩნია, გააჩნია სხვა ადამიანს, ან სხვა ქალს. ამიტომ თუ ეს იცი და ირჩევ ღირსეულ მამაკაცს, რომელმაც ეს აგრეთვე იცის, რა თქმა უნდა, უნდა შეაყვარო თავი და როგორ გააკეთო ეს? მე მოგიყვები ამ ვიდეოში, ასე რომ არ დაგავიწყეს, დაუსვი ლაიქი, უყურე ბოლომდე. მე ვარ თამარ ღუღუნაძე, ფსიქოლოგი, ოჯახის თერაპევტი ევროპული განათლებით და ახლა დავიწყოთ. რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ კაცს შეაყვარო თავი? ორი ფაქტორი. პირველი, ყველაზე მთავარი, იცოდე რანაირი გემოვნება აქვს ქალებთან დაკავშირებით ამ მამაკაცს. ყველა მამაკაცს ქალის სილამაზეზე წარმოდგენა ექმნება ბავშვობაში. მისი პირველი ქალები მის ცხოვრებაში იყვნენ მისი ულამაზესები და ეს იყო დედა, დები, ნათესავები. მისი გემოვნება ჩამოყალიბდა მაშინ. შენ თუ გეცოდინება რანაირი ქალები იყვნენ მის ირგვლივ და შეძლებ დაემსგავსო ამ ქალებს რაღაცით, დამიჯენე, ის გულცივი შენს მიპართ არ დარჩება. თუ არა გაქვს საშუალება, რომ ეს ყველაფერი შეამოწმო, კითხე რანაირი ქალები მოსწონს, ქერათმიანები თუ შავთმიანები, გამხდრები თუ ცოტა სხეულში. ეს რო გეცოდინება და შეეცდები, რომ დაემსგავსო ამ ტიპს, რა თქმა უნდა მას მოეწონები. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ გახსოვდეს, რომ მამაკაცები ეს არიან ძალიან გათვლითი პიროვნებები, რომლებსაც ძალიან უყვართ თავიანთი თავი და თავიანთი მიზნები. ამიტომ თუ გეცოდინება მათი სურვილი მომავალთან დაკავშირებით, აი რა უნდათ? ზოგიერთ მამაკაცს ძალიან უნდა შვილები, ზოგიერთს უნდა ფული, ზოგიერთს უნდა მოგზაურობა, ზოგიერთს უნდა ძალიან ბევრი და სხვადასხვანაირი სექსი. თუ ეს იცი შენ და მას მისცემ იმის შეგრძნებას, რომ ზუსტად შენ ხარ ის ქალი, რომლის გვერდითაც ის მიიღებს ამ თავის სიამოვნებას, იმიტომ რომ კაცებს ძალიან უყვართ თავიანთი სიამოვნება. შეაგრძნობინებ ამას, მაგრამ მაშინვე არ მისცემ, იმიტომ რომ ზარმაცებიც არიან და თუ ადვილად მიიღეს შენგან ის, რაც დაინახეს, მერე თავის თავზე ძალის დატანება არ უყვართ. ასე რომ, რახან იცით ეს ინფორმაცია, გამოიყენეთ, გიყვარდეთ საკუთარი თავი, მე კი ბედნიერებას გისურვებთ და გელოდებით ჩემ არხზე. იყავით ბედნიერები.